ბათუმში ქართული ოცნების წევრები მოსახლეობას კულტურის სახლში შეხვდნენ. მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ადგილობრივებს კოალიციის საარჩევნო პროგრამა წარუდგინეს. მათი პრობლემები მოისმინეს და შეკითხვებს უპასუხეს. თავარი არის ადამიანთა განწყობა, იმათ სურთ შეცვლა ამ მათი გამრუდებული ყოფისა, ესე ვთქვათ. შეცვლა და ეს აუცილებლად შეიცვლა. ხელისუფლება ემსახურება ხალხს და არაფრით. ხალხი ემსახურება ხელისუფლებას. ჩვენ ასეთი ვიქნებით. თვითმმართველობა არის უებარი წამალი საქართველოს მომავალი პერსპექტივისა, საქართველოს განვითარებისა. 2 ოქტომბრიდან ჩვენ თავისუფალ საქართველოში ვიცხოვრებთ და ერთხელ და სამუდამოდ. ბოლო წლების განმავლობაში რაც ყველაზე უფრო აწუხებს საქართველოს მოსახლეობას, ერთხელ და სამუდამოდ ვინმეს ისტობა საქართველოში, დასრულდება.